Atom Shechorda, Automagistralis, Shenebloba, Romelis, Soplio Bankis, Proctis, Parglev, Shiada, Finasabuli, Ahali Magistral, Romelis, Helisuplevis, Dapirabits, Lisbolom, the Hashur, Shun, the Chasuliko, Georgiovit, Hod Goram, the Midis. Infrastructure is some Mistros Ganshada with Autobanism, Shenebloba, Gagvis, Mihadit, Mim Dinarov, Sumsachata, Bulisam Shabis, Harts, Agritsuisa, Congratulisam Shogg, Misanaha, some Ministers from Zerilo, Bitimi, Martomoktova, Automagistralis, Shenebloba, Zoka, Dahar, Julia, Ramden, Miateuli, Milioni, at Globri, Mosakloba, Metzrat, and others to Rabs from Shenebloba, Titkmis, Titalia, Shecherebuli. Automagistrali Romelis ხელისუფლების დაპირებით წლის ბოლომდე ხაშურში უნდა ჩასულიყო თითქმის ერთი წელი შენდება და ჯერ გორამდე წარმისულა. ის შენობა ეს რომ მოშინ ხო მის მიღაც გზები შენობა. რამდენი ხანი იქნება? ხო ხო ტექსტი. არავითარი მშენებლობა იქ აღარ მიმდინარეობს. ფენთან არც ტექნიკად და არც მუშახელი არ არის ასაკვირველია და საერთოდ არც მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს საუშოთ ამ გზის საფარის მოსაწყობად. Газет резонансис товари редакторис моадгилес Зуячвангирадзе амбобс ром соплио банкис мир дафинансебули мравал миллиониани проектис дроши гацерили харшсагрисхва инфраструктури саминистросган цэрилобити мимартвис шемдегац вер миигхо цнобилия мхолод исрат саминистрос вебгвардзе удос автомагистралис мшенеблобас соплио банки нацилобрив 20 миллионит афинансебс да полозе мети зэги пиари мидинарёбс ам гзэбис доса презентсалбс гзэбис дагэбис шасахэбс вер дам мимартулеби да Андрос Аранаир информация арарис элементарული ინფორმაციას კი. Რაც შეეხება ფინანსებს, თუ დეტალური ინფორმაცია ფინანსებთან დაკავშირებით გაინტერესებს, მხოლოდ ამ ნეპოს კომენტარი მაშინ აუცილებლად წერილი უნდა მოგწეროთ და 10 წლის ვადაში ჩვეულებრივად მიიღოთ პასუხს. Ერთადერთი ინფორმაცია, რომელიც ინფრასტრუქტურის სამინისტროსგან მივიღეთ, ის არის, რომ ავტომაგისტრალების მშენებლობა მთელ საქართველოში წარმატებით მიმდინარეობს. Ჩამორჩენა ან რაიმე მსგავსი ამ ამ დაკავშირებით პრობლემა რეალურად არ არსებობს. ძალიან ძნელია მთლიანი პროექტის ღირებულება ადამიანმა კითხოს, როცა კონკრეტული ლოტების და სირთულეების მიხედვით აი პირობითად ვიძახი. კი, მაგრამ დათვლილი ეს არ არის მთლიანად. საბოლოო ჯამში პროექტი უნდა არსებობდეს იმ კონკრეტული მონაკვეთის. ეს არ არის პირველი შემთხვევა სამწუხაროდ, როცა ჩვენ ასეთი ტიპის პროექტების შესახებ ინფორმაციას ვერ ვღებულობთ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში განმარტავენ, რომ პროექტის ბიუჯეტი აუცილებლად წინასწარ უნდა ყოფილიყო ცნობილი. შესაძლებელია ის, რომ პროექტის განხორციელების პროცესში რაღაც დამატებითი საჭიროების აუცილებლობა გამოვლინდეს, მაგრამ ის, რომ თავიდანვე უნდა იყოს პროექტის ხარჯდაღრიცხვა ცნობილი და დამტკიცებული, ეს წარსახა. ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით, ავტომაგისტრალის რუისის მონაკვეთის მშენებლობა უახლოეს მომავალში დაიწყება.